თქვენი პირველი სიყვარული თუ გახსოვთ? ჩემი კლასელი მიყვარდა. ვეტყოდი იმას, რომ ყოველთვის მახსოვდა და მემახსოვრება და მიყვარდა. ახლა მაშინ მიუძღვნათ თქვენს პირველ სიყვარულს ერთი სიმღერა, მეც დაგეხმარებით. მძივი ვარ და აღარც მართვა მართვა. თქვენი პირველი სიყვარული თუ გახსოვთ? კი. რას ეტყობით მაგალითად მას? ეხლა ვეტყობი, რომ სადაც არის, იქ იყოს ბედნიერი. პირველი სიყვარული აი როგორია, იცი, ვერაფერს რო ვერ შეადარებ რა, ანუ ყველაზე მაგარი რამეა, რაც შეიძლება ადამიანებს გვეცუროს, ნუ ჩემთვის. ბავშვებო, შეყვარებულები ხართ? ვინ არის შეყვარებული? ეხლა მითხარი, რას ეტყოდი შენს შეყვარებულს? ძალიან მიყვარს და ვბიждები მას. 7 საათზე გალერეასთან ველოდები. მოდი აუცილებლად. რამდენი წლის იყავით, როდესაც აი სკოლის პერიოდში ეს ძვირფასი გრძნობა ყველას გამოუვლია და ესაც მოგვყვება ეს დიდი სიყვარული და ღმერთმა ყველა სიყვარულით აცხოვროს დღემდე და იყოს სიყვარული ჩვენ შორის რა. უღრმესი მადლობა. ჩემი პირველი სიყვარული 17 წლის ასაკში ვიყავი და გავთხოვდი კიდეც. აი როგორი გრძნობაა სიყვარული პირველი, აი რას შეადარებდით? გულს კიწყობს და მეტად ადამიანურს გვხდის. აი ახლა რას ეტყოდით თქვენს პირველ სიყვარულს? მიხარია მისი კარგი და წარმატება. მე ეხლა მეც ბედნიერი ვარ. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და მეც დიდი სიყვარულით მოვიკითხავ ჩემს პირველ სიყვარულს, თქვენ კი არ დაგავიწყდეთ და გვიყურებთ ხვალ ზუსტად 8-ზე. გელოდებით.